დედაჩემის 40 თენდება, უფალმა გაანათლოს მისი სული. ის იყო ჩემი მდუმარე და თავგანწირული თანამებრძოლი, თუ კი რამე გააჩნდა, მე შემწირა და ჩემი გავლით ბრძოლას საქართველოსთვის ყოველგვარი უსამართლობისა და უნამოსობის წინააღმდეგ შესწირა. ერთხელაც კი არ დაუჩივლია იმ ძალიან მძიმე საერთო ყოფის გამო, რომელიც მრავალჯერ შემეძლო განცხრომაზე გამეცვალა რეჟიმებთან, თუნდაც მცირედი და დროებითი თანამშრომლობაზე დათანხმების გზით. ხო და დარწმუნებული ვარ, იმ ქვეყნიდანაც ჩვენს გვერდითაა და ჩვენთან ერთად იბრძვის. ამას წერს ლაშა ჩხარტიშვილი მის მშობელ დედაზე, რომელიც ამ 40-ოდე დღის წინ გარდაიცვალა. მაგრამ ლაშა ჩხარტიშვილმა ვერ მოახერხა მისვლა დედის საფლავზე, მხოლოდ იმიტომ, რომ მარჯანიშვილის მოედანზე მას გადაეღობნენ პოლიციელებად წოდებული მილიციელები და წინ დღით, ანუ ერთი დღით ადრე, რუსთაველის გამზირის გადაკეტვის გამო ჩასვეს საპატრულო პოლიციის მანქანაში და გაუშვეს, წაიყვანეს, უფრო ზუსტი რომ ვიყო, არ ვიცი, ალბათ წინასწარი დაკავების იზოლატორში და უკვე შემდგომ სასამართლოში და მას ამ მნიშვნელობა აქვს რამდენი 5, 6, 7, არც მახსოვს სულახელად გეტყვით და არც აქვს მნიშვნელობა ამას 5, 6, 7 თუ 8 დღიანი პატიმრობა მიუსაჯეს. იხვეწებოდა ან სთხოვდა უფრო ზუსტი რომ ვიყო დედის საფლავზე ავალ და მერე მოვალო, თუ გნებავთ თქვენს სამომყევით. იხვეწებოდა, სთხოვდა ლაშა ჩხარტიშვილი პოლიციად წოდებულ მილიციონერებს ამას, მაგრამ ბრძანების ბიზინა ივანიშვილის რეჟიმის წარმომადგენელთა ბრძანების შესრულება გაცილებით მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ამ ეგრეთ წოდებული სამართალდამცავებისათვის, მათ ამის შესაძლებლობა ლაშა ჩხარტიშვილს არ მისცეს და წაიყვანეს და კვლავ ვიმეორებ 7 თუ 8 დღით თუ 6 დღით რა მნიშვნელობა აქვს ლაშა ჩხარტიშვილი იქნება საპატიმროში. აქვე ვიტყვი, რომ ჩემი ფიქრით ლაშა ისევე როგორც ბევრი, ვინც დღეს დაკავებულია რამდენიმე დღით, მაგალითად ჩემი მეგობარი ნინო სვანიძე, გამოსვლისთანავე ისევ დადგებიან რუსთაველის გამზირზე და ისევ ეტყვიან ამ რუსულ-ქართულ, არა, რუსულ რეჟიმს, სწორედაც რომ რუსულ რეჟიმს, რომ ვერ ვეგუებით და ვერ ეგუებიან და ვერ ვეგუებით და არ ვპატიობთ მას, ანუ ამ რეჟიმს, იმ პოლიტიკად წოდებულ ბანდიტიზმს, კოზანოსტრობას, რომლის სათავეშიც არის ბიზინა ივანიშვილი, რომელმაც ჩამოაყალიბა ასეთი მაფიოზური სისტემა. დემეტრე, ძმამიკო უკაცრავად. წელს ყველაზე ნაკლები წერილი მოგწერე, წელს იოანეს ველოდებით, შენს ძამიკოს. სწორედ ამიტომ ბევრმა მირჩია აქციებს გაერიდე, მოერიდე, თავი არ დააჭერინო, არ გამოვა ეგრე. ისიმა ოკმელას თითქმის 2 წელია არ წაუყვანია ზოოპარკში თავისი შვილი. ანდროს თითქმის 1 წელია ბაღში არ მიუკითხავს თავისი შვილისათვის. ოკმელაც ანდროც, რეზოც, მინდიაც ზუსტად იმას ფიქრობდნენ და აკეთებდნენ, რასაც მე. ჯერ კითხვა არიცი და იმედი მაქვს, რომ როცა კითხვას ისწავლი, ამ ყველაფერს თავისუფალ საქართველოში წაიკითხავ. მინდა დაგარწმუნოთ, რომ ლევან ჯობავა პირველ ყოვლისა ცხადია მართალია, მაგრამ მისი შვილი დემეტრე, როდესაც კითხვას ისწავლის, ხო, ის თავისუფალი საქართველოს მოქალაქე იქნება. არა შესაძლოა მაინც და მაინც 2 წელიწადში, 3 წელიწადში, როცა დემეტრე თავისუფლად წაიკითხავს, არამედ შესაძლოა 5 წელიწადში, თუმცა ამდენი დრო სადა გვაქვს, მე ვაგრძელებ ლევან ჯობავას წერილის კითხვას, ჩაკითხვას, შვილისადმი გაგზავნილი წერილის ჩაკითხვას. ჯერ კითხვა არიცი და იმედი მაქვს, რომ კითხვას ისწავლი. ამ ყველაფერს იმედი მაქვს, კითხვას რომ ისწავლი, ამ ყველაფერს თავისუფალ საქართველოში წაიკითხავ. გადაკეტილი რუსთაველი იმედი და ძალაა რეჟიმის ტყვეებისათვის. მივდივარ და იმედი მაქვს, მივალთ ბევრნი, რათა გადავკეტოთ რუსთაველი დღეს, ხვალ და ბოლომდე, სანამ ერთი რეჟიმის ტყვეს მაინც ეიმედება და აძლიერებს რუსთაველის პროტესტი. ბრძოლა ბოლომდე, რეჟიმის თავისუფლება, რეჟიმის ტყვეებს. ამას კი აკითხარით ლევან ჯობავა წერს, ლევან ჯობავა, კაცი მორაგბე, კაცი რომელმაც განაიარაღა რუსთაველის გამზირზე ერთი ტიტუშკა, კაცი რომელიც
ერთ-ერთი სიმბოლოა პროტესტისა, ასე ეგეთყვით და ამ ადამიანებზე, ამგვარ ადამიანებზე, ნინო სვანიძეზე მათ შორის, ჩემს მეგობარ ნინო სვანიძეზე, აგრეთვე ჩემს მეგობარ ვახოსანაიაზე, ბევრზე ვინც ჯერაც არ არის დაპატიმრებული, თუმცა დღე-დღეზე შესაძლოა ელის კიდეც დაპატიმრებას დგას მთელი ქვეყანა მათზე და არა გეკა გელაძეზე, ჩინაგან საქმეთა მინისტრად წოდებულზე, რომელიც ამბობს შემდეგს. უმკაცრესად ვიმოქმედებთ ყველა იმ პირის მიმართ, ანუ თავისუფლების მოყვარე პირების მიმართ ვიმოქმედებთ უმკაცრესადო, ვინც შეეცდება ჩვენი ქვეყნის სტაბილურობისა, არა, ეს არ არის სწორი, ეს არის ტყუილი, ეს არის ბიძინა ივანიშვილის სტაბილურობის შერყევის მცდელობა და გეკა გელაძე ვითარცა მონა კობახიძისა თუ ბიძინა ივანიშვილისა ვითარცა ქვემდებარე სწორედ მათ უსაფრთხოებაზე, მათ სტაბილურობაზე და მათი კანონების, ანუ კობახიძე პაპუაშვილისა და ბიძინა ივანიშვილის კანონების დაცვაზეა ორიენტირებული, დაცვას ლამობს, დაცვის სურვილი აქვს და არა ქვეყნის უსაფრთხოებისა, ქვეყნის კანონებისა, ქვეყნის სტაბილურობისა და ასე შემდეგ. ნებისმიერი ვინც სახელმწიფოს და უნდა წავიკითხოთ რა საკვირველია ბიძინა ივანიშვილს ლის წინააღმდეგ წავა, ან ხელს აღმართავს სამართალდამცავებზე პასუხს აგებს და ნახეთ აქ როგორი სიტყვა გაურია ბატონმა გელაძემ, პასუხს აგებს მთელი სიმკაცრით, ანუ დაუნდობელნი ვიქნებითო. თუმცა მე მაქვს ერთი კითხვა ლევან ჯობავას ეხება, ეს კითხვა ლევან ჯობავას მისცეს 14 დღე იმ ქმედებისთვის, რა ქმედებისთვისაც ხვებს მისცეს 5-6-7 დღე და ამიხსენით, რატომ ისჯება ლევან ჯობავა ასესა მაგალითოდ თუ 2-ვემ, 3-ვემ, 20-ვემ თუ 24-ვემ თუ 48 დემონსტრანტმა ერთი და იგივე ეგრეთ წოდებული დანაშაული ჩაიდინა. დანაშაული არ ჩაუდენია ცხადია არც ერთს, იმიტომ რომ კანონის, ფორმალისტური კანონის და რღვევა თუ შემორღვევა თუ არ დაცვა გაცილებით მნიშვნელოვანი ამბავია, ვიდრე ფორმალისტურ კანონთან დაამორჩილება იმ კანონთან, რომელსაც ჩვენი ქვეყანა, ჩვენი საზოგადოება და ქვეყანა მიხავს ესოდენ ცუდ მდგომარეობამდე, ან ესოდენ ცუდ მდგომარეობაში აღმოაჩენს ფორმალისტურ კანონს არღვევდა ქალი ამგვარი სახელით აზა ჩილაჩავა, რომელიც პირბადის ტარებისთვის, კვლავ ვიმეორებ, პირბადის ტარებისთვის დააჯარიმეს თუ დააპატიმრეს თუ მოკლედ აიერთა გააჩერეს ყოველ შემთხვევაში, გამოვკითხეს და ასე შემდეგ საოცარი კადრები, არა მხოლოდ ახალგაზრდებისა, ვინც პირბადის ტარების გამო სხვა ადგილას ოპერასთან, იქ რა ქვია იმ გალერისთან, ანუ თავისუფლების მოედნის მეტროსთან, კიდევ რაღაც პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, იქ რაღაცა მესიკის ქუჩის სასახლეში და ასე შემდეგ გააჩერეს. მეც გულახდილად გეტყვით, რომ მოვდიოდი გუშინ, გუშინ დავინახე ლაღიძის წყლებთან პოლიციელებად წოდებული მილიციელები, რომლებიც ესე მაკვირდებოდნენ, თუმცა მე პირბადე არ მეკეთა, არც ხელში მეჭირა და აქედან გამომდინარე გამიშვეს, გამატარეს. საოცარი ამბავი იყო, გადამხდა, მადლობა მინდა გადაუხადო ორ ქალბატონს, რომლებიც ესე გვერდში ამოვიდგნენ და ბატონო ირაკლიო, თქვენ თავს არ გავატანთო. დაახლოებით ესე ალბათ აპირებდნენ გადაღებას, ალბათ აპირებდნენ გარკვეული წინააღმდეგობის გაწევას მილიციელებისათვის, რომლებიც შესაძლოდ ესე ვიტყვი აპირებდნენ ჩემს დააკავებას. აქვე ვიტყვი, რომ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია ფორმულასთანაც ველოდებოდა, ოღონდ რატო ჩაიხსნა ეს საპატრულო ეკიპაჟი, სიმართლე გითხრათ არ ვიცი, როდესაც მე გაზემა დავამთავრე დაახლოებით 5 საათისთვის, ანუ ვიდ რეაქციამდე მე არ გადამიკეტავს ბევრი სხვა გულადი მოქალაქისაგან განსხვავებით არც გუშინ და არც 2 დღით ადრე მანამდე რუსთაველის გამზირი, მე ვიყავი ტროტუარზე, მე ვამბობდი და ხაზგასმით ვამბობ და კიდევ ვიტყვი და სულ ვიტყვი და 15 დღეში რომ გამოვლენ ისინი თუ 7 დღეში რომ გამოვლენ და ასე შემდეგ, სულ ვიტყვით ჩვენ, რომ ბიძინა ივანიშვილი არის რუსი და მასზე შემდეგ ვიდეო ბლოგს მე ჩავწერთ ჩემი აზრით, მე აგიხსნით რა არის, რა განაპირობებს ბიძინა ივანიშვილის ამგვარ ქმედებებს, ბიძინა ივანიშვილის და მისი ხუნტის ამგვარ, მისი კოზანოსტრას ამგვარ ქმედებებს. რაც შეეხება ქალბატონ აზა ჩილაჩავა არის გაგრიდან, იქაურობა რომ წაგვართვეს ქუჩების სავსე იყო მკვდარი ქართველი ჯარისკაცებით, ვინც დამარხვას გაბედავდა, ზედ აკლავდნენ. აზამ ერთი მაინც
დამარხა. რამდენიმე თვე იყო წართმეულ გაგრაში ჩვილით, ჩვილ ბავშვთან იყო ეხლა ქალბატონი ასაკშია შესული, არც საჭმელი ჰქონდა ქალბატონ აზას, არც წამალი, რომ გამოაღწია წყალტუბოში ერთ დანგრეულ შენობას შეაფარა თავი ზურგით. შაქარს ეზიდებოდა, ეგრე არჩენდა ოჯახს, მერე ემიგრაციაში წავიდა, რაღაც მოაქუჩა, ახლა მუჭისოდენა ოთახში ცხოვრობს რუსთაველზე ხშირადაა, ბევრი ტკივილი აქვს მან და მან გამოთქვამს, ვისაც ტკივა, იმას მოვლაშიც ისვენებს, ტორტებს აცხობს და აქციის მონაწილეებს ჩუქლის. ბატონო გელაძე, შინაგან საქმეთა მინისტრად წოდებულო, თქვენ რომელიც პირდებით ქალბატონ აზას კანონის მთელი სიმკაცრით დაჯას, ეს ქალბატონი აზა ტორტებს აცხობს და აქციის მონაწილეებს ჩუქლის. ფეხის ტკივა დღეს ჟურნალისტებმა რომ შეაყოვნეს იძახდა მეჩქარებაო, არ იტყუებოდა. მეტროსთვის რომ ვერ მიესწრო, ფეხით მოუწევდა თბილისის ზღვაზე მისულა ხოლმე. ახლა ვეღარ შეძლებდა, აღელვებული იყო პოლიციელებმა ალყარობ შემოარტყეს და მართლაც რა საოცარი კადრებია არა მხოლოდ ქალბატონ აზასთან დაკავშირებული, არამედ სხვებთანაც ერთ-ერთი ყოფილი რეზერვისტი და მოხალისე თუ არ ვწდები 2020 გვარი არ მახსოვს იმ ახალგაზრდა კაცისა, იმასაც აჩერებენ იმ ახალგაზრდა კაცს, ზურგზე საქართველოს დროშა აქვს მოფენილი, მერე მოიხსნის და აი ესე 30-ოდე ან 20-ოდე პოლიციელი გარშემო მყოფი უკითხავენ რაღაცა წესს შემოღებულს ბანდიტი ირაკლი კობახიძის მიერ მიღებულს ბანდიტი შალვა პაპუაშვილის და ინიცირებულს თუ პირიქით ამ მნიშვნელობა ან კობახიძე პაპუაშვილების და რეალურად კი ივანიშვილის მიერ. ეხლა ნახეთ წერს ერთ-ერთი იუზერი ნათო სიმონია, ხო აღელვებული იყო პოლიციელებმა ალყარობს შემოარტყეს, ალბათ დაცემული გაგრა გაახსენდა, ხმა ჩაუწყდა, ისე დაუმძიმდა თითქოს ყველა ყელზე ყველა დარდი და ადგა პირბადე ვიმეორებ ქართული ოცნების მომხრეებისათვის. პირბადე დალუქვეს, ოქმი გამოუწერეს, ნეტას ცოდნოდათ პირცილებს, აზას ამბავი მგონია, არ გააჩერებდნენ, მირჩევნია ეგრე მეგონოს, ხო, ეს მირჩევნია გულახდილად გეტყვით, მაგრამ ასე არ არის სამწუხარო რეალობა, სხვა რამეა, სინამდვილე სხვა რამეა. სამწუხარო რეალობა ისაა, რომ პოლიციელები აქცია ბიზინა ივანიშვილმა მილიციერებად და ბიზინა ივანიშვილმა ეს სისტემა მთლიანად გამოვალპო და არ ვიცი როცა იქნება ახალი სისტემა არის ჩამოსაყალიბებელი, ახალი რეფორმა ჩასატარებელი და ძალიან ბევრი მოქალაქეს მილიციონერს მოუწევს ამ სისტემასთან დამშვიდობება. მიჭირს ამის თქმა, მიჭირს იმიტომ რომ მეც მირჩევნია რომ მეიმედებოდეს ახალგაზრდებისა, რომლებიც არიან ფორმაში გამოწყობილნი, მაგრამ წუხვარ რომ იქცნენ რა ისინი მსახურებად ამ რეჟიმისა, ისინი მომიწევს ამის თქმა, გადახვევიან ამ რეჟიმს, როცა იქნება ცხადია ვადების განსაზღვრა არის რთული. გონია არ გააჩერებდნენ, მირჩევნია ეგრე მეგონოს, ნეტა ამ ქალის დამარხული ჯარისკაცი გაპატიებდეთ, აზას ცრემლებს და საშველად აწეულ ხელს ბიჭებო, ნეტა არ გეკნათ. კვლავ ვიმეორებ, დათო სიმონია არის ამ ყველაფრის ავტორი. ესევ ლევან ჯობავაზე, ზვიად ცეკვავა, უკაცრავს იყო ზვიად ცეკვავა, დიახ მოსამართლე წოდებული, ისინი ხო პოლიციელად წოდებულები არიან, ეს კი მოსამართლე წოდებულია. ლევან ჯობავას ეკითხება 14 დღე რატომ მიუსაჯი, როდესაც მაქსიმუმი 15 დღეაო და ეს ეუბნება, ანუ რაგვარია ცეკვავა, ხო, ნახეთ მოსამართლის საბეთყველო ენა როგორია, ხორი ხომ არ ვარ. და ასე შემდეგ. კარგით, ახლა მე ამ ყველაფერი ხო თქვი, მაგრამ პარალელურად ერთ პოლიტიკურ ჯგუფზე უნდა ვილაპარაკო, ეს არის გახარიას პოლიტიკური ჯგუფი. სამთავრობო არხები და მათ შორის პირველ ყოვლისა იმედი ავრცელებენ ინფორმაციას იმის თაობაზე, ვითომ და ან რეალურად გახარიას პოლიტიკური პარტიის, გახარიას საქართველოსთვის დახურულ ჩატებში და შინაგან საქმეთა სამინისტროს ბუნებრივია სუსტ აქვს წვდომა პრაქტიკულად ყველა სოცქსელის თუ ყველა ამგვარი ქსელის დახურულ ჩატებთანაც თუ დახურულ ჩატებზე გავრცელდა ინფორმაცია წერილი გიორგი გახარიასი, რომელიც არ დამიკოპირებია, მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა, შინაარსი არის ამ წერილისა ესეთი, რომ გახარია საქართველოსთვის აპირებს პარლამენტში დაბრუნებას, რაც კიდევ ერთი დათელი დასტურია ჩემთვის პერსონალურად, რომ გახარია იმთავითვე იყო რბილი
ბიზინა ივანიშვილის ერთგვარი ალტერნატივა ეს არ ნიშნავს იმას რუსეთის მიერ შექმნილი ეს არ ნიშნავს იმას რომ ის შეკრულია ბიზინა ივანიშვილთან ეს ნიშნავს რომ გახარია არის მაინც ესე ვილაპარაკოთ ფსევდო ოპოზიცია პოლიტიკური პერსონა და პოლიტიკური ის პარტია რომელიც მიდის ყველაფერზე ოღონდაც კი ასე უნდა ვთქვა იტივ-ტივოს და ოღონდაც კი სახრალი ხელი ბიზინა ივანიშვილისა ხელ უკუღმა თუ ხელ წაღმა მას არ მოხდეს და გახარია რომელიც ცოტა ხნის წინ იქადნებოდა მანამდე კიდევ იქადნებოდა მანამდე რაღაცა გეგმებს სახავდა მანამდე რაღაც 4 თუ 3 ეტაპიან გეგმაზე საუბრობდა რომ აიხლა ეს მდგომარეობა იქნება 24 წლის თუ 25 წლის იანვარში და 25 წლის მაგალითად ივნისში იქნება ის მდგომარეობა გახარია მოკლებლივ ყველაფერზე მათ შორის კი არა მათ შორის პირველ ყოვლისა იმიტომ რომ მოკაკვა თითი ანუ დაღუნა თავი იმიტომ რომ თავის მხრივ ქართული რუსული ოცნება მას დაჭერით და ემუქრა და აკი ამიტომაც აითესა გახარია ახლა ამ კომპრომისზეც მიდის და საქართველოს პარლამენტად წოდებულ თავყრილობაში საკუთარი პარტიის გასული წევრები ანუ 26 ოქტომბრის არჩევნების შედეგად გასული პირები შეჰყავს ამით ერთგვარად ან ერთზე ვიტყვი 1/4-ით არა უფრო ზუსტი რომ ვიყო ერთგვარად დასამარდება პოლიტიკური ბოიკოტის და ერთპარტიულობის ამბავი, ერთპარტიული პარლამენტის ამბავი და ლეგიტიმაციის ამბავი ერთგვარად ოღონდ არასრულად ქართული ოცნება ნაწილობრივ მაინც შეიძენს ლეგიტიმაციას, მან შეიძინა ნაწილობრივ იოტისოდენაც ლეგიტიმაცია, როდესაც 4 ოქტომბრის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მიიღო მონაწილეობა არა მხოლოდ გახარიამ, არამედ ხაზარაძის ჯგუფმაც, მაგრამ ეს 4 ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობა არაფერია იმასთან შედარებით, რასაც გახარია აპირებს და ამის შედეგად ის აპირებს იყოს ინდულგირებული ბიზინა ივანიშვილისთვის, თუმცა აქვე გეტყვით რომ ბიზინა ივანიშვილი რომ დაუნდობელი კაცია და მათ შორის გახარიას მიმართაც იქნება დაუნდობელი, ეს დადასტურებული ამბავი არა იმდენად ან არა მხოლოდ გახარიას მაგალითზე, არამედ ღარიბაშვილის მაგალითზე, ან უჩამამაცაშვილის მაგალითზე, ეს უკანასკნელი იცით თქვენ რომ ბიზინა ივანიშვილისთან გარკვეული კონფლიქტის გამო ვერ ბრუნდება საქართველოში დეიდაშვილი, ხოლო ღარიბაშვილი გახარიაზე ოდნავ მოგვიანებით კიდევ ერთხელ, ღარიბაშვილი კი არის ის პირი, რომელსაც მაღალი ალბათობით მაინც ესე ვთქვა, დღე-დღეზე დაიჭერს არა გენერალური პროკურატურა, შინაგან საქმეთა სამინისტრო ხსენებული გელაძე ან კობახიძე ცხადია სამივე, მაგრამ მაინც უფრო დაიჭერს პირველ ყოვლისა დამჭერი, ანუ ბრძანების გამცემი იქნება ბიზინა ივანიშვილი როგორ მიღალატე, დაახლოებით ესეთია ბიზინა ივანიშვილის არ წარმოთქმული, არ გამოთქმული საყვედური თუ მესიჯი ირაკლი ღარიბაშვილისადმი ან ლილუაშვილისადმი, ჩვენ თუ გგონია რომ ერთად მოვედით და შენ გაასწრებ ამ ჩასაზირად განწირული გემიდან გამასწრებ მე ან გაასწრებ და ხმელეთზე გადახვალ, შენ წარეთ ცდები, ეს არის კიდევ ერთხელ ვიტყვი, არ გახმიანებული მესიჯი და გახარიას რომ დაუბრუნდეთ ისევ, უნდა ვთქვათ რომ გახარიას ეს არასწორობა, ხო? მათ შორის არასწორი კალკულაციაც არის, არასწორ კალკულაციაში კი იგულისხმება ის, რომ გახარიას აქვს იმედი, რომ თუ დააფიქსირებს პოზიტიურ დამოკიდებულებას პარლამენტში შესვლის თაობაზე, ანუ ის და მისი კიდე 11 თუ არ ვცდები თანაგუნდელი უნდა შევიდეს პარლამენტში თუ ეს მოხდა და თუ პაპუაშვილმა წყალობის თვალით გადმოხედა გიორგი გახარიას, ამ შემთხვევაში ის ინდულგირებული იქნება. ჩამოდის თუ არა გიორგი გახარია, ეს არის ახლა ერთ-ერთი, არა ყველაზე მნიშვნელოვანი, ცხადია, ბევრად მნიშვნელოვანი საკითხები არის დღის წესრიგში, ჩამოდის და ალაგებს თუ არა უფრო ზუსტი რო ვიყო გიორგი გახარია ბიზინა ივანიშვილთან. ბიზინა ივანიშვილმა შეიძლება შეუქმნას ილუზია გიორგი გახარიას იმის თაობაზე რომ დალაგებულია, აქ მოდი ესე ვიტყვი, შემოიტყუოს და უკვე შემდგომ გარკვეული პერიოდის შემდეგ თუ ჩორჩანას ინციდენტი, ჩორჩანას ამბავი, მოდი ესე ვიტყვი, გაიხსენოს და შესაძლოა სხვა რომელიმე ბრალიც კი წაუყენოს მოღალატე და ბიზინა ივანიშვილისთვის გახარია რასაკვირველია მოღალატეა, დამოუკიდებლად იმისა ის პარლამენტში შევა თუ არა, მოღალატე გიორგი გახარიას. მოკლედ, კითხვა ასეთია, ჩამოდის თუ არა, ბრუნდება თუ არა გიორგი გახარია თბილისში გარკვეული პერიოდის შემდეგ. ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით დალაგების შემდეგ და ის ცდილობს დალაგებას, ის დაბრუნდება ზუსტად ისე ცდილობს დალაგებას, როგორც ახლა მრავალ წერტილს დავსვამ და მე უკვე ერთ გვარსახელს ვახსენებ, როგორც მრავალ წერტილი
დაალაგა, ოღონდ იქ მან წარმატებით დაალაგა ვახო გომელაურმა, იცით თქვენ რომ ლილუაშვილთან და ღარიბაშვილთან ერთად ფარცხალაძესთან დამატებით ფარცხალაძესთან ერთად ბიზიდა ივანიშვილი და კობახიძის განშტოება წანაზარდი მისი გადაკიდებული იყო ვახო გომელაურთან, მაგრამ როდესაც ცოტა ნაბახუსებ მდგომარეობაში მყოფი ვახო გომელაური დედაქალაქის მერის და მაშინ კანდიდატის ბანდიტი კალაზის პრეზენტაციაზე გამოჩნდა მთაწმინდის პარკში, იქ ითქვა და მეც ვიყავი ამის პირველ მთქმელი ან მეორე მთქმელი, რომ ვახომ გამოფხიზლებულმა დაალაგა და ასე დაალაგება ცდილობს აკითხაით გახარიას, მაგრამ ამით არაფერი იცვლება, ამით კიდევ უფრო მძიმდება ვითარება ჩვენი ქვეყნისათვის, მით უმეტეს რომ გახარიას აგრეთვე გახარიას ხო იყო შინაგან საქმეთა მინისტრი, ასევე გომელაურის, ასევე ღარიბაშვილის ნახეთ სამი ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი ჩამოვა სახელე გავიხსენე, მემკვიდრე გელაძე ჩვენ სასტიკი რეპრესიებით კანონის მთელი სიმკაცრით ამოქმედებით გვემუქრება, ამოქმედეთ რამდენიც გინდათ, ვერ შეაჩერებს ხალხის მდინარეს ეს ყველაფერი, იმიტომ კი არა რომ ხვალზე აუცილებლად 20-30-50 კაცი გავა ქუჩაში, მაგრამ ვინც გავა, ისინი შეგნებულად გადაკეტავენ რუსთაველის გამზირს და ჩემი ან სხვათა სწორი შეგონებანი რომ გთხოვთ იქნება და ვიყოთ ტროტუარზე, არც არაფრის მოცემია, დიახ ადამიანებს დასრულებს, ადამიანებს გონიერებს, ადამიანებს პატრიოტებს, ადამიანებს გულანთებულებს ვერ მეხლა მივხვდი, გუშინ მივხვდი, რომ ვერ უკარდა ქმედებას, ისინი ისე დაგისაბუთებენ რუსთაველის გადაკეტვის აუცილებლობას, როგორც შენ ვერ დაუსაბუთებ რუსთაველის არ გადაკეტვის აუცილებლობას. ასე რომ ბრძოლა გრძელდება და კითხვა ამგვარია, ბრუნდება მაშინ გიორგი გახარია? დაბრუნდეს 9 კლიტური ბიზინა ივანიშვილს მისთვის გამზადებული აქვს ჩემი მოსაზრებით, მიუხედავად იმისა, რომ ისიც ერთგვარი რუსული პროექტია, ყოველ შემთხვევაში ბიზინა ივანიშვილის რბილად შეცვლის მომხრეა, ოღონდ რბილად ბიზინა ივანიშვილის შეცვლა უბრალოდ არ ხერხდება ამ ყველაფერში, ამ ნახრეტებში გაცურცვლა, გაძრომა უნდა გიორგი გახარიას და გაძრომა კი არა აქ, უბრალოდ ერთმანეთს შუბლებით შევასკრით და ამ შუბლთ შესყდომაში ბიზინა ივანიშვილი რასაკვირველია მარცხდება, ანუ მას თავი რასაკვირველია გაუტყდება. ნახვამდის.